1921 წლის ზაფხულში დიდი აჯანყება დაიწყო სვანეთში. ეს აჯანყება ჩაფიქრებული იყო როგორც უფრო მასშტაბური საყოველთაო მოვლენა, მაგრამ რეალურად ის მაინც სვანეთის ფარგლებს ვერ გაცდა. ამ აჯანყებაში სვანებმა თავდაპირველად საკმაოდ დიდ წარმატებასაც მიაღწიეს, მათ განაიარაღეს, დაამარცხეს ის წითელ არმიელები თუ ჩეკას წევრები თუ საბჭოთა მილიციის წარმომადგენლები, რომლებიც სვანეთში საბჭოთა რეჟიმს იცავდნენ, და ჩვენურადაც გამოიყენეს სვანეთის რელიეფი. ცით რომ ასე ადვილი იქ შეჭრა დიდი ძალებით არ იქნებოდა, იოლი არ იქნებოდა, და გარკვეული პერიოდის მანძილზე სვანებმა დიდ წარმატებასაც მიაღწიეს. სამწუხარო ის იყო, რომ ამ აჯანყებას მხარი ვერ აუბა საქართველოს სხვა მხარეებმა, სხვა რეგიონებმა, რაც საბოლოო ჯამში ვთქვათ ხელისუფლებას მაინც გაუადვილებს, რომ სვანეთის აჯანყება ჩაახშოს, და რა მოყვებოდა ამ შახშობას, კარგად ხვდებით, ხომ? სვანეთის აწიოკება, განადგურება, ქაური პატრიოტების დახოცვა, დაპატიმრება და სვანეთში, ასე ვთქვათ, უფრო მეტად კონცენტრირება საბჭოთა ხელისუფლებისა, მისი მხარდამჭერი ძალებისა. ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო ქაქუცა ჩოლოყაშვილის რაზმის მოქმედება აღმოსავლეთ საქართველოში. ქაქუცა ჩოლოყაშვილზე საკმაოდ ბევრი ინფორმაციის მოპოვება თქვენ ნამდვილად შეგიძლიათ. ამიტომ მის პიროვნებას ახლა ვერ განვიხილავთ დროის დეფიციტის გამო. უბრალოდ გვახსოვს, ან ვიცით ისედაც, რომ ქაქუცა ჩოლოყაშვილი იქცა განმათავისუფლებელი ბრძოლების სიმბოლოდ. მას ყავდა შეფიცულთა რაზმები, შემდგარი როგორც კახეთის, ასევე მთიანეთის, ფშავის, ხევსურეთის, განსაკუთრებით ხევსურეთი აქტიურობდა მოსახლეობისაგან, ყველაფერისაგან, როგორც გლეხობისაგან, რომელიც მეორე ბუკმაყოფილო იყო ბოლშევიკური რეჟიმით, ასე რა თქმა უნდა ადგილობრივი თავადაზნაურული წარმომავლობის ფენებისაგან, მოსახლეობისგან, და ამ რაზმებს არაერთხელ დაუმარცხებიათ წითელ არმიელები, და მათ შორის თქვათ 22 წელს ხდება უკვე სვანეთში, ეს ხევსურეთში მძლავრი აჯანყება. აი მაგალითად ნიკოლოზ ქარცივაძე, დამოუკიდებლობის კომიტეტის პირველი ხელმძღვანელი, ასეთ ჩანაწერს გვიტოვებს: ხევსურეთში ხდება მნიშვნელოვანი მოვლენები, რომ ხევსურეთი გარშემორტყმულია ჯარებით, აქ წითელ არმია იგულისხმება, წარმოებს ბრძოლა წითელ არმიასთან, რომ ჩოლოყაშვილი წავიდა ხევსურეთიდან და ემზადება რაღაც მოაწყოს კახეთში, რომ ყველა მაზრაში აღელვებული მდგომარეობა, მღელვარება ეტყობა თბილისში მოზარდთაობას, ოფიცრობას, რომ საერთოდ საქართველოში იქნება ისეთი მდგომარეობა, როდესაც შესაძლებელი არის საყოველთაო ამბოხება. სვანეთის აი აქ ეს გვიწერია, რომ ქაქუცა ჩოლოყაშვილის რაზმები ჩამოყალიბდა, პარტიზანული რაზმები ხევსურეთში. ქართშიც საკმაოდ ძლიერი იყო პარტიზანული მოძრაობა, მას ლაშქარაშვილი ხელმძღვანელობდა, და საბოლოო ჯამში მართლაც იქნებოდა იმის წინაპირობა, რომ ერთიანი დიდი გამოსვლით, აჯანყებით გარკვეული შედეგი დამდგარიყო, შედეგი, რასაც საქართველოს დამოუკიდებლობა ჰქვია. აი წითელი, აქ შემდეგ გვაქვს ცნობები უკვე წითელი არმიის შეჭრის შესახებ ხევსურეთში, როდესაც ქაქუცას რაზმი მათ ალყაში მოაქციეს, მაგრამ შეფიცულებმა შეძლეს ალყის გარღვევა და ჯერ კახეთში გადავიდნენ, სადაც რამდენიმე წარმატებული ბრძოლის მიუხედავად მაინც დამარცხდნენ და თავი ჩრდილოეთ კავკასიაში აფარეს. მაგრამ
მაგრამ ეს არ ნიშნავდა კაკუცასა და მისი რაზმელების ჩამოცილებას განმათავისუფლებელი ბრძოლებისაგან, პირიქით წინ არის 1924 წლის დიდი აჯანყება, სადაც მათ შეასრულეს განსაკუთრებული გამორჩეული როლი, უბრალოდ ხელისუფლებამ ისარგებლა ამ გამარჯვებით და საშინელი ტერორი მოუწყო მოსახლეობას, ყველას, ვინც რა თქმა უნდა ამ შეფიცულთა რაზმში მონაწილეობდა და მათი ოჯახები იქნა აწიოკებული, განადგურებული, მათი ოჯახის წევრები დახოცილი და დაპატიმრებული, ასევე იმ რიგით კახელებს, თქვათ, ან ხევსურებს, რომლებიც უშუალოდ შეფიცულთა შორის არიყვნენ, მაგრამ რა თქმა უნდა თანაუგრძნობდნენ შეფიცულებს და ხელისუფლება მე ძალიან კარგად იცოდა. აი ამ დაპატიმრებებს მოყვა თვითონ სამხედრო ცენტრის ჩავარდნაც, მაგალითად 1923 წლის 19 მაისს დაპატიმრებული იქნა 15, უბრალოდ რამდენი ბევრი წარმომადგენელი სამხედრო ცენტრისა, მათგან 15 წევრი იქნა დახვრეტილი. ეს რა თქმა უნდა ნიშნავდა იმასაც, რომ მეტნაკლებად ხელისუფლება მაინც აკონტროლებდა შექმნილ ვითარებას. განსაკუთრებით ვთქვათ, ძიმე მდგომარეობა იყო გურიაშიც, სადაც აი ამ რეპრესიებს ხელმძღვანელობდა ობოლაძე და აი მაგალითად ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი დაკითხული შეპყრობილი გურულის კომუნისტებისაგან და ჩვენებიდან ამონარიდი, მას შემდეგ რაც გურიაში ობოლაძე ჩამოვიდა, დაიწყო საშინელი რეპრესიები არა მარტო აჯანყებულების წინააღმდეგ, არამედ პოლიტიკური პარტიების წინააღმდეგაც. აჯანყებულებს სურდათ მოესპოთ ობოლაძე და ამისთვის ისინი უკავშირდებიანო ოზურგეთის იატაკქვეშეთში მოღვაწე სოციალ-დემოკრატიულ ანუ მენშევიკურ პარტიას და ეს გეგმა მათ მაინც შეასრულეს, როდესაც 1923 წლის 10 თებერვალს ოზურგეთის მაზრის სოფელ დიხაურში ოდაკ ბანდიტები იმიტომ ახსენები, რომ ეს უკვე ასე ვთქვათ ადგილობრივი კომუნისტების ანგარიშ შეცნობით მათ მოკლეს ალექსანდრე იგივე საშა ობოლაძე და მასთან ერთად კიდევ რამდენიმე ხელმძღვანელი პირი ადგილობრივი მართლობისა, კომუნისტური მართლობისა. და ჩვენ ხელისუფლებამ ამას უპასუხა ტერორით და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს ტერორი შეეხო როგორც პოლიტიკურ ოპონენტებს, როგორც აჯანყებულებს და მათი ოჯახის წევრებს, ასევე შეეხო ქართულ ეკლესიასაც. აი ეს ციფრი არის მრავლისმთქმელი და დამაფიქრებელი, რომ 1922-23 წლებში ამ რეპრესიების ფონზე 1500 ეკლესია იქნა დახურული, განადგურებული, არაერთი კი არა ასობით მღვდელი გაძევებული ეკლესიებიდან, რაღაცად ხდებოდა, ну, სამწუხაროა, სამარცხინოა ამის თქვა, მაგრამ მაინც უნდა ვთქვა, ხდებოდა ძლების, თქვა, შეპყრობა, მათ პარსავდნენ წვერს, აგლეჯდნენ სასულიერო, თქვა, პირისთვის შესაფერის შესამოსელს. ეკლესიებიდან სამრეკლოებს ანგრევდნენ, აგდებდნენ ზარებს და მოსახლეობას აიძულებდნენ, მისულიყვნენ აი ამ აქციაზე დასასწრებად. რა თქმა უნდა, ხელისუფლება ცდილობდა ამ გზით ტოტალური შიშით შეეპყრო მოსახლეობა. Ну, ეკლესიის მიმართ ესეთი ტერორის და რეპრესიების გაძლიერებას ხელს უწყობდა საბაბად შეიძლება ხელისუფლების გამოეყენებია 1922 წელს გენუის საერთაშორისო კონფერენციის მიმართ, კონფერენციისადმი მიმართვა, რომლის ავტორიც იყო კათალიკოს პატრიარქი საქართველოსი ამბროსი ხელაია. ჩვენ გვაქვს მოტანილი ამბროსი ხელაიას, ვთქვათ, მემორანდუმის მინიმუმ ორი პუნქტი. ახლა ამის საკითხვის დრო სამწუხარო ჩვენ არ გჩება, თქვენ გაეცნობით ამ წყაროს და ნახავთ. ერთი, ამბროსი ხელაია ამხელს ბოლშევიზმს და მისი სასტიკეს, მეორე თხოვს
საერთაშორისო თანამეგობრობას, რათა ქართულ ხალხს დახმარება გაუწიოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში, და ეს არ არის ჩვეულებრივი ამბოხება, ეს არ არის ქართული ხალხის კაპრიზი, ეს არის ყველა ერის უფლება, რომელიც საქართველოს შეელახა, ან უფლება იცხოვროს დამოუკიდებლად და გადაწყვიტოს თავისი მართლობის საკითხი ისე, როგორც ამ ერის ინტერესებს შეესაბამება. ეს მემორანდუმი იქცა, რა თქმა უნდა, თავზარდამცემად ქართველი ბოლშევიკებისათვის, ბოლშევიკური რეჟიმისათვის, რომელიც თავის თავს წარმოადგენდა როგორც ქართველი ხალხის მხსნელად, შრომელთა ინტერესების დამცველად, და რა თქმა უნდა, აბროსი ხელაიას დიდი ავტორიტეტი მათ ძალიან აღშფოთებდათ. რომ არაფერი ვთქვა თვითონ გენუის კონფერენციაზე წარდგენილ ამ მემორანდუმზე, და ხელისუფლებამ 1922 წელს დააპატიმრა ამბროსი ხელაია, საბჭოთა სასამართლომ მას მიუსაჯა სიკვდილით დასჯა, დახვრეტა, თუმცა ისეთი დიდი იყო მღელვარება მოსახლეობაში, ისეთი პროტესტი იქნა გამოთქმული, რომ 1924 წელს იძულებული გახდა ხელისუფლება ამბროსი ხელაია მეტეხის ციხიდან გაენთავისუფლებია, და ამბროსი ხელაია კვლავ დაუბრუნდა, თქვა, თავის სამოღვაწეო ასპარეზს, ის კვლავ აგრძელებდა საქართველოს ეკლესიის მეთაურობას, ანუ კათალიკოს პატრიარქი იყო, როგორც გითხარით. ეს ცნობილია მისი სიტყვები, როდესაც მას გამოუცხადეს განაჩენი დახვრეტის შესახებ, ამბროსი სიტყვებია: ჩემი სული ღმერთს ეკუთვნის, ჩემი გული სამშობლოს, ჩემი გვამი კი თქვენთვის დამითმია მტარვალებო. ასე რომ კათალიკოს პატრიარქის შეუდრიკელობის, უშიშრობის და სიმბოლოდ იქცა ქართველი მოსახლეობისათვის. 1924 წლის აჯანყება ცოტა სხვა მასშტაბის გამოსვლად იყო ჩაფიქრებული, ანუ ის არ უნდა ყოფილიყო ლოკალური ხასიათის, მას მთელი საქართველო უნდა მოეცვა. ხელმძღვანელობდნენ ამ აჯანყებას, ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარი ხელმძღვანელი იყო კოტე აფხაზი, ცნობილი საზოგადო მოღვაწე, სამხედრო პირი, ილია ჭავჭავაძის დიშვილი გახლავთ ის, ასევე დიდი როლი შეასრულა ამ აჯანყებაში ქაქუცა ქაიხოს როჩოლოყაშვილმა და მისი ხელმძღვანელობით შემდგარმა შეფიცულმა რაზმმა. სხვა მრავალი პატრიოტი მონაწილეობდა და ხელმძღვანელობდა აჯანყებას. აჯანყება მოიცვა საკმაოდ ბევრი მრავალი კუთხე საქართველოსი, მაგალითად სვანეთი, ხევსურეთი, კახეთი, ქართლი, გურია, სამეგრელო, თუმცა ვერ მოხერხდა მიზნის მიღწევა, და ამაში რამდენიმე გარემოება მითამაშა გადამწყვეტი როლი. პირველი ალბათ იმან, რომ ეს აჯანყება ვადაზე ადრე დაიწყო, დროზე ერთი დღით ადრე დაიწყო, 28 აგვისტოს ჭიათურლებმა ბრძოლა დაიწყეს, ვთქვათ, იქ მდგარი ბოლშევიკური ჯარის წინააღმდეგ, და ხელისუფლება ჭიათურაში აიღეს ხელში. ეს დიდი წარმატება იყო, მაგრამ მეორე მხრივ უკვე ეს იყო ერთი დღით ადრე გამოსვლა, ანუ ხელისუფლებამ ერთი დღით ადრე შეიტყო აჯანყების შესახებ. ნუ მას კოლ ინფორმაციები, რა თქმა უნდა, აქამდეც ექნებოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთი დღე მიეცა დამატებით ხელისუფლებას, რათა ვისაც მოახელთებდა დაეპატიმრებინა ეჭმიტანილები და მომზადებულიყო აჯანყების შესახშობად. თუმცა ალბათ მარტო ესეც არა, ხო? წითელი არმია არ წარმოადგენდა იმ ძალას, რომელიც, თქვათ, იოლი დასამარცხებელი იქნებოდა აჯანყებულთაგან, მით უმეტეს როცა ის უკვე ამისთვის მზად არის, აჯანყებისთვის მზად არის. ამ აჯანყებას, უფრო სწორად მის ჩახშობას, სასტიკი რეპრესიები მოყვა. მაგალითისთვის დახვრეტილი იქნა ვაჟა-ფშაველაშვილი, ლევან რაზიკაშვილი, უშუალოდ სერგო ორჯონიკიძის მითითებით,
და როცა ქართულმა ინტელიგენციის ნაწილმართხოვას სერგო ჯონიკიძეს რომ დაენდოთ ლევან რაზიკაშვილი, ანუ ეგ ვაჟა-ფშაველაშვილი და ნუ დახვრეთ, თო სერგო ჯონიკიძის პასუხი ესე იყო: ვაჟა-ფშაველაშვილი კი არა, თვით ვაჟესაც დახვრეტით, ცოცხალი რომ ყოფილიყო. აი ესეთი იყო, თქვათ, დამოკიდებული, ასეთი დაუნდობელი იყო ხელისუფლება აჯანყებაში მონაწილეთა მიმართ.